ჯობა მეგობრებო, მე ლოკომოკო ვარ და თქვენთვის ძალიან საინტერესო გაკვეთილი გვაქვს. გამარჯობა ბავშვებო. აბა როგორ ხართ? მე ქეთი ვარ და დღეს მოგიყვებით ერთ ძალიან საინტერესო ამბავს. როგორ დადგა პირველად ადამიანმა ფეხი მთვარეზე? დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ აგიხედავთ ცისკენ და დაგინახავთ ძალიან ბევრი მანათობელი ვარსკვლავი და ერთი განსხვავებული რაღაც სხვანაირად ანათებს. ხან მრგვალია, ხან კი უფრო რკალისებრი. აი ზუსტად ეს არის მთვარე. დედამიწის ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრი. სწორედ ამის შესახებ გიამბობთ. ალბათ გაგიჩნდათ კითხვა, რას ნიშნავს ბუნებრივი თანამგზავრი. ახლავე აგიხსნით. დედამიწა რომ მზის გარშემო ბრუნავს, ეს ხომ ვიცით? აი მთვარე უშუალოდ დედამიწას დაჰყვება თან. მთვარეს 4 ფაზა არსებობს. ახლა კი 4 ფაზის შესახებ ძალიან მარტივად აგიხსნით. წარმოიდგინეთ. მთვარე დედამიწის გარშემო ბრუნავს და მთლიან შემობრუნებას 27 დღე სჭირდება დაახლოებით. ახლა კარგად დააკვირდით. უყურეთ, თითქოს ჯერ განათებულია. მერე ნელ-ნელა უფრო და უფრო იკლებს მისი სინათლე და ბოლოს თითქოს საერთოდაც აღარ ჩანს. ახლა მეორე მხრიდან მოდის, ახლა აქედან ანათებს ნაწილობრივ და შეხედეთ, მოდის და ისევ მთლიანად განათდა. აღმოჩნდა, რომ თურმე როდესაც ჩვენი მთვარე დედამიწის შუაგულამდე მიდის, სწორედ მაშინ არის სავსე, ესე იგი ზუსტად ასეთი ფორმის. მანამდე კი ზოგჯერ მხოლოდ ნაწილობრივ ანათებს და მას ნამგალა მთვარესაც ვეძახით. შეიძლება იფიქროთ, რომ მთვარე, რადგანაც ცაზე ასე ჩანს, თვითონ ანათებს. თუმცა სულაც არ ყოფილა ასე. მთვარის განათება მზის დამსახურებაა. მზის სინათლის 7% მთვარეზე ხვდება და სწორედ ასე ნათდება თვითონ. სინამდვილეში, აი ასეთი ჩაბნელებულია ჩვენი ციური სხეული, რომელიც დედამიწას მუდმივად თან დაჰყვება. შეიძლება კითხვაც გაგიჩნდეთ, ცხოვრობს თუ არა ვინმე მთვარეზე? პასუხი ასეთია: არავინ. ამიტომაც ერთ დღესაც ადამიანებმა გადაწყვიტეს თავად წასულიყვნენ ამ ციურ სხეულზე და ენახათ, საერთოდ როგორი ზედაპირი აქვს მთვარეს. გასაფრენად მოემზადა მისია აპოლო 11, რომელიც იყო პირველი პილოტირებული მისია. ეს კი რას ნიშნავს? რომ მასში ადამიანები იყვნენ. თურმე 1969 წლამდე, 10 წლით ადრე, მთვარეს სურათი უკვე ჰქონიათ ადამიანებს. ახლა კი გადაწყვიტეს უშუალოდ თვითონ ენახათ, როგორი იყო ის. ეკიპაჟში მონაწილეობდა 3 ადამიანი. მთავარი მათ შორის იყო ნილ ამსტრონგი, რომელმაც პირველად დადგა ფეხი მთვარეზე. წარმოგიდგენიათ, რამხელა მანძილი უნდა გაევლოთ იმისთვის, რომ დედამიწიდან მთვარემდე აფრენილიყვნენ. მოკლედ, იფრინეს, ძალიან ბევრი იფრინეს. 19 ივლისის შემდეგ წარმოიდგინეთ, რამდენი დრო იქნებოდა გასული, რომ 21 ივლისს შუაღამისას დადგეს პირველი ნაბიჯი ჩვენს ბუნებრივ თანამგზავრზე. კაფსულას ერქვა სამართავი მოდელი. წარმოიდგინეთ, აი ამ კაფსულაში 3 ადამიანი უნდა ყოფილიყო და შიგნით ეცი რა ხდებოდა? სრული სიბნელე. საკვებად იყენებდნენ მხოლოდ და მხოლოდ გაყინულ საჭმელს. წყალსაც სპეციალური მოწყობილობიდან სვამდნენ. მოკლედ, დედამიწიდან იმდენად სწრაფად გაფრინდნენ, რომ ნელ-ნელა ჩვენი დედამიწა პატარა მინის ბურთს დაემსგავსა. და როგორც იქნა 1969 წლის 21 ივლისს გამთენიისას ჩვენი ეკიპაჟი მთვარეზე დაეშვა. როგორც უკვე გითხარით, მთვარე სულაც არ არის ნათელი. მას ხომ მზე ანათებს. ამიტომ იმ ადგილას, სადაც მზის სხივები ვერ სწდება, ძალიან ცივა. მთვარეზე ჩასულ ადამიანებს აუცილებელი იყო სცმოდათ რაიმე, რაც ტემპერატურასა და წნევას დაარეგულირებდა. სწორედ ასეთია სკაფანდრი. ალბათ გინახავთ, აი ასე თეთრ სამოსში გამოხვეული ადამიანები, ხოლო თავზე ძალიან ლამაზი და დიდი ჩაფხუტი, რომლიდანაც თურმე ძალიანაც კარგად ჩანს მთვარის ზედაპირი.
კარბონ ჩაინიშნე, კოსმოსში გასაფრენად გვჭირდება ხომალდი, სკაფანდრი და სპეციალური დამცავი ტანსაცმელი. სპეციალური? ჩემი ბალეტის კაბა არ გამომადგება? რა თქმა უნდა არა, ბაბი, სპეციალური დამცავი ტანსაცმელი დაგვჭირდება რადიაციისა და უჰაერობისგან თავის დასაცავად. სკაფანდრი მართალია ძალიან კარგი იყო ტემპერატურისა და წნევის დასარეგულირებლად, მაგრამ ძალიან რთული სატარებელი გახლდათ. თითოეული თურმე 80 კილოს იწონიდა. წარმოიდგინეთ თქვენ ახლა თქვენი წონის ტანსაცმელი რომ გეცვათ. თავზე კი დიდი ჩაფხუტები ეფარათ, საიდანაც მთვარის ზედაპირის დანახვა ძალიან მარტივი ყოფილა. ამ ჩაფხუტში კი თითოეული დეტალი ყოფილა გათვალისწინებული. მათ შორის გაგეცინებათ და ცხვირის საფხანიც კი ჰქონია, იმიტომ რომ ჩაფხუტიდან გარედან ხომ ვერ მოიფხანდნენ ცხვირს. მოკლედ მიუახლოვდნენ მთვარეს და აღმოჩნდა იმ ადგილას, სადაც ხომალდი უნდა დამჯდარიყო, ლოდები ყოფილა. რა უნდა ექნათ? რაიმე გამოსავალი უნდა ეპოვათ და მათ დასაბედნიეროდ ნილ ამსტრონგს თურმე სამხედრო პილოტის გამოცდილება ჰქონია. ამიტომ სულ რამდენიმე წამში ისე მოახერხა, რომ ხომალდი მშვიდობიანად დაეშვა. ხომალდიდან ჩამოსვლისას ნილ ამსტრონგს ასეთი რამ უთქვამს: „პატარა ნაბიჯი ადამიანისთვის, გიგანტური ნახტომი კაცობრიობისთვის.“ თვარიდან ჩამოსული ეკიპაჟი თურმე ორ კვირას იზოლაციაში იმყოფებოდნენ, იმიტომ რომ შეიძლებოდა მთვარიდან რაიმე მიკრობები ჩამოეტანათ და უამრავი ვირუსი გავრცელებულიყო. ასე დასრულდა მთვარეზე მოგზაურობის ისტორია, რომელიც კიდევ ერთხელ იმეორებთ: 1969 წლის 19 ივლისს დაიწყო. აპოლო 11-ის მისიებიდან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ წასული სამი ადამიანიდან ერთი ვერ ჩამოდიოდა ხომალდიდან. ასეთი იყო აპოლო 11-ის მისიიდან ერთი ადამიანი, მაიკლ კოლინსი. მიუხედავად იმისა, რომ მას თვარეზე გაფრენა მოუწია, ვერ შეძლო მასზე ფეხის დადგმა. წარმოიდგინეთ მისი მდგომარეობა: ამხელა მანძილი გაიარა და საბოლოო ჯამში ხომალდზე მოუწია დარჩენა. თუმცა მას სულაც არ უფიქრია, რომ წვლილი არ შეიტანა ამ საქმეში და მართლაც ასეა. წარმოიდგინეთ, ის ამ ხნის განმავლობაში ელოდებოდა მეგობრებს, სანამ დაბრუნდებოდნენ მთვარიდან. ნილ ამსტრონგი თურმე 2 საათი და 31 წუთი ყოფილა მთვარეზე და 250 მეტრიც გაუვლია. და აი, დაბრუნდა წარმატებით დედამიწაზე მისია აპოლო 11. ჩვენი ისტორიული ამბავიც ის, რომ ადამიანს მთვარეზე ფეხი უნდა დაედგა, წარმატებით დასრულდა. და თქვენ წარმოიდგინეთ, იქიდან ქვაც კი წამოიღეს, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა შემდეგი მეცნიერული კვლევებისათვის. ამის შემდეგ კიდევ ეცადნენ მთვარეზე გაფრენას. თუმცა ნილ ამსტრონგის სახელი ნამდვილად უკვდავია კაცობრიობის ისტორიაში. აბა, ჩვენო გონიერებო და გონიერებო, როგორ მოგეწონათ ჩვენი ისტორია? ვინიცის, იქნებ ზოგიერთი თქვენგანი, ზუსტადაც რომ ასტრონავტი გამოვიდეს. და შეიძლება სწორედ შენ იყო ის შემდეგი, ვინც ისევ დაბრუნდება მთვარეზე. ახლა კი სახალისო დავალების დროც მოვიდა. გამოგვიგზავნეთ თქვენი ნახატები ამ თემასთან დაკავშირებით. ისე რომ იცოდეთ, თითოეული დავალების შესრულებისას თითო მედალს მიიღებთ. ის, ვინც ყველაზე მეტ მედალს დააგროვებს, საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო საჩუქარსაც მიიღებს. თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდებათ, აუცილებლად მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე და რა თქმა უნდა, გიპასუხებთ. მოკლედ, მე ძალიან მომეწონა თქვენთან ერთად მთვარეზე მოგზაურობა. თქვენ რა სიტყვით? ერთი სული მაქვს, როდის შეგხვდებით კიდევ და როდის მოგიყვებით სხვა ძალიან საინტერესო ამბავს. მომავალ შეხვედრამდე, ბავშვებო. მეგობრებო, ძალიან ბედნიერ, მხიარულ და საინტერესო დღეს გისურვებთ. საღამოს კი სანამ დავიძინებ ჩემი ოთახიდან, მოგიყვებით ძმებ გრიმებზე და მათ საინტერესო ზღაპარზეც ვისაუბრებ. აბა, დროებით.